Rikoti saavtomobilo magistralze mozdrovba aghdgenili ak zisavali natsilis gatsmendis shedega chesghutobi ukve mokhsniliak tumsa gzebis departamentis teknika ughelpekhilze arsebuli damtsavi barierebis migma samuchavobs ganagzobs amdronde adgilze rchebian sapatrulo samsakhurisa da gzebis departamentis tsarmuadgelebi titkmis 5 saatis ganmavlobashi dasavlet sakartvelodan aghmosavletisken momovali transportis sachkhere jiaturis shemovlit gzit gadaadgildeboda tbilisis senatiles elize rikotis monakvetze metsperi dges 14 saatze chamotsva. Ანდროისათვის მოძრაობა გზისავალი ნაწილი გაწმენდილია და მოძრაობა აღდგენილია. ყველა სუბუქი ავტოტრანსპორტისათვის მოძრაობა თავისუფალია, ხოლო რაც შეეხება მაღა ტრაილერებს, მათთვის მოძრაობა თავისუფალი ღამის 12 საათიდან გახდება.